დღეს დავწმუნდი, დღეს იმდენი კვლელი დავინახე, რომ დღეს დავწმუნდი, რომ საქართველოში ჯერჯერობით ის ხალხი, რომელმაც პასუხი უნდა ააგოს, ეს არის რაღაც ერთი ბარცვალი, რაც მოხდა იმ 11 კაცის დაკავება, მაგრამ მე მეორე საკითხია, რომ ჩვენ უკვე მე პირადად მეორე ეტაპზე გადავდივარ, ბრძოლის მეორე ეტაპზე, რომ დღეს დავწმუნდი, რომ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ ყოფილ რეჟიმს ნაციონალების დროს 9 წლის განმავლობაში რაც რეჟიმი იყო საქართველოში, უნდა პასუხი ააგოს ყველაფერზე მიხეილ სააკაშვილმა, უნდა ააგოს ადეიშვილმა ასე შემდეგ და უნდა ერთხელ და სამუდამოდ ეს პარტია უნდა გაუქმდეს საქართველოში, ის არ უნდა იყოს პოლიტიკური პარტია და ეს ხალხი და ეს რეჟიმი უნდა იყოს გასამართლებული ისე როგორც ფაშისტური პარტია იყო გასამართლებული თავის დროზე. იმიტომ რომ ესე ცხოვრება, ამ ხალხთან ერთად თანაცხოვრება არ შეიძლება, პატიოსანი კაცის ადგილი არ არის ამათ გვერდით, არ შეიძლება პარლამენტში იყოს 53-ზე მეტი ნაციონალი და ალბათ საზოგადოება ძალიან მალე მოითხოვს და მომწიფდა ის სიტუაცია, რომ საქართველოში უნდა მოხდეს ვადაზე ადრე საპარლამენტო არჩევნები. ეს თუ არ მოხდა საქართველოში და ის ხალხი ნაციონალური პარტია, რომელიც დღეს ოპონენტებად და მეორე ოპოზიციად მიიჩნევენ და ჩამოდიან საზღვარგარეთიდან ევროპელები, ამერიკელები და იძახიან ეს არის პოლიტიკური, არანაირი პოლიტიკური ზეწოლა არ არის მათზე, ისინი არიან ჩვეულებრივი კრიმინალები, სახელმწიფო დამნაშავეები, ქართველ ხალხს ჩააფურთხეს სულში და მოაწყვეს ქართველი ხალხის გენოციდი და ეს ხალხი უნდა გასამართლდეს, ეს რეჟიმი უნდა გასამართლდეს მიშა სააკაშვილიდან დაწყებული დამთავრებული მისი იდეოლოგიებით, ვიც არის დღეს დარჩენილი, თორე საქართველოში კიდევ ვიმეორებ, რომ კარგი არაფერი არ მოხდება. ეს ხალხი ემზადება რევანშისთვის, რომ საქართველოში ძალადობით მოვიდნენ და მაგრამ ეს გამოვა თუ არა სხვა საკითხია, მაგრამ საქართველოში დაიწყება არეულობა. კიდევ ვიმეორებ, თუ დროზე არ ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები ვადაზე ადრე, ამ ხალხს ყველას თავის ადგილი არ გამოუჩნდა და არ გამოცხადდა ნაციონალური პარტია როგორც დამნაშავე პარტიად არ დაისაჯა მისი ლიდერები, საქართველოს არ დაწყნარდება და სამართლიანობის აღდგენას წერტილი არ დაესწრება. ეს ერთი, მეორე. მე მინდა შევეხო გუშინ გაბუნიას გადაცემაში ვიყავი და მინდა შევეხო იმ ლევან გაბუნიას თუ სახელი არ მეშლება, რომელიც გამოვიდა და ბატონი იური ვაზაკაშვილს რა არ უწოდა იქ ჯაზუში ის ეს კაცი, მე ვაძლევ პირობას, რომ ეს კაცი ამას თუ არ დაამტკიცებს, კანონიერად აგებს პასუხს. ის რა მამა, რომელიც 10-12 წლის შემდეგ ის რომ შვილი მომიკლესო და იქ თეთრებში გამოწყობილი მშვიდობით ტრედივით, კაი სახორცილები ჭივით ოდაჟა და ლაპარაკობდა რა. ის რა კაცია, რა მამაა ის საერთოდ და აი ჩვენ შვილები რომ მოგვიკლეს, მის შემდეგ წესიერად არ გვიძინია, კიდით ქალაბნები ჩავიცვით. ჯერ ერთი, მეორე. რო იძახის რომ მე რომ ვამბობ რომ 125 კაცი მოკვდა საქართველოში, მოკლეს ახალგაზრდა ბიჭი და თქვაო ბატონოს, მაგის შვილი მთავრობას არ მოუკლია რა. ჩვენ აქ ბრძოლა გვაქვს სულ სხვა მხრივ. მისი შვილი არ მოუკლია, არ დაუხრეტიათ არც პოლიციელს და არც სპეცოპერაცია არ ჩატარებულა. და აქ სისულერეს ასაც ლაპარაკობს რომ ვითომ იური ვაზაკაშვილის შვილმა მოუკლე, ეს არის ნაციონალებისგან მოსყიდული კაცი, ეს ყველაფერი უნდა დაამტკიცოს. ჯერ არის არაკაცი რო 10 წლის შემდეგ ამას იძახის, ეგ კაცი ძალიან კარგად იციან რა პიროვნებაცაა საქართველოში. ეს არის გამორჩენაზე და ნაციონალებს ჯერ ნაციონალებიდან უნდა რაღაცა მე ალბათ იფიქრა ვაზაკაშვილის მივაწვევები და იმას გამოვტყუებ რომ ეს არის არაკაცი პირდაპირ ვიზახი და ის იმ სიტყვაზე პასუხს აგებს მე მინდეს მოხდეს კაცში რომელიმე ტელევიზიაში რომ ჯაზუში იყიდებოდა ფსიქოტროპული წამლები ქონდა იურის აკზალული საერთოდ თავის აფთიაქში გასაყიდად ამაზე აგებს პასუხს კაცურათაც და კანონიერათაც პირდაპირ ვიზახი ეგ არაკაცი ეგ აი ეს მინდა თუ რამე კითხებ ხო მუტასთან დაკავშირებით გეტყვით რომ მუტას სასამართლო დღეს გადაიდო 9 მარტისთვის 9 მარტს 12 საათზე იქნება მუტას სასამართლო დღეს გადაიდო ეს სასამართლო ეხლა ნუ გადაიდო იმიტომ რომ ფირცხალავა იქ არის და ფირცხალავა გირაოქვეშ არის მუტას საქმეშიც და ამიტომ გადაიდო და სწორიცაა რომ გადაიდო იმიტომ რომ ეხლა ეს ერთობლივად არ შეიძლება ყოფილიყო მე კიდევ ვიმეორებ პროკურატურას მინდა უთხრა ბევრი ადამიანია ჯერ ვაზაკაშვილის საქმეზე და საერთოდ დასაპატიმრებელი
დაიწყო ამ ხალხის დაპატიმრებები, საზოგადოება მხარს უჭერს, ეს ხალხი არის დამნაშავე ხალხი, ეს არის ის ხალხი, რომლებმაც ლიკვიდაციებზე წებდნენ ადამიანების ლიკვიდაციებზე ბრძანებებს და არანაირი კანონში არ წერია, რომ ვინმეს ლიკვიდაცია გაუკეთონ, დაყურეტაა მოგებული საქართველოში და ამ ხალხმა უნდა აგოს ერთხელ და სამუდამოდ მაქსიმალურად პასუხი, რომ ის ტრაგედიები, რაც 9 წლის განმავლობაში ნაციონალიზმის ხდებოდა საქართველოში, რო არ მოხდეს. მოდესოს თქვენ გუშინ თქვით ახალსაქმეზე პროკურორების წინააღმდეგ შეგიძლიათ რომ ეთქვათ გამოვიდეთ. იცით რა არის, ეხლა მე თქვენ მაშინ დღესაც მითხარით ეგ, მაგრამ ეს მე თქვენ დეტალებით ამ საქმეს ვერ გეტყვით, მე თუ გახსოვთ თქვი რომ ეს არ უნდა მეთქვა, მაგრამ ვინაიდან დონაძემ დაიწყო ამაზე საუბარი რა არ არის დამთავრებული თქვი, მაგრამ მე ამას დეტალებს ვერ გეტყვით, უბრალოდ იმის გამო რომ გამოძიებას შეუშლის ძალიან მაგრად ხენს რა. გასაგებია და ეს ვიდეო კადრები, ის ვიდეო კადრები, რაც მე შევპირდი გურამ დონაძეს, თუ მობრძანდება რუსთავში, თქვენ ნახავთ რომ ეგ არ მოვა, მაგრამ მე მივალ და ამ კადრებს გავუშვებ რა სურპრიზი და მე საზოგადოებამ გადაწყვიტოს ამ კაცს ტალახს ესვრიან თუ არა. ეს კადრები საზოგადოებას არ უნახავს. როგორ არ უნახავს? ყველას აქ ნანახი და რუსთავორმა ამოიღოს არქივიდან ბუტარო მოკლეს იმ დღესვე რა გაუშვა და იქ ჩას დონაძე. ბანდიტები მოკლეს ლიკვიდაცია ამოიღოს რუსთავორს აქ ეს არქივში. და კიდევ ერთი საკითხი, დონაძის ოჯახი აპირებს, რომ რაც საჩივარი შეიტანო თქვენს წინააღმდეგ განუიძახიან, რომ გვემუქრება თუ იცით. არანაირი დამუქრება იქ არ ყოფილა. მე მას უთხარი რომ სახში დაიბარე რომ ვერ მიხვალ, იმიტომ თქვი რომ ის უნდა წავიდეს ციხეში იქიდან, თორე არანაირი დამუქრება მე დონაძემ ჩემდას იქით გაუგზავნა სპეცნაზი და გვემუქრებოდა თელი ცხოვრება. რაც უნდა ის არჩელი შეიტანოს მაგათმა არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ახლა. თუ ეს ქვეყანა იმნაბიჯ გადადგამს რომ გარეწარს და მართალს და არა მართალკაც ვერ განსხვავებს, მაშინ მე მზათა ვარ. თუ რამე კანონს გადაცდომა მექნება ყველაფერზე პასუხი ვაგო. მაგრამ მის შემდეგ, როდესაც აი ეს კოლელები და გარეწარები აღმოჩნდებიან ციხეში და მე არანაირი კანონი არ დამირღვევია, სიტყვის უფლების თქმა მაქვს და ამის გულზე ვერავინ ვერ გამასავლებს და დონაძეს პასპორტის აღება იცი რატო უნდა და დონაძეს უნდა გაქცევა, იცის რომ ძალიან ცუდად აქვს საქმე. ძალიან ცუდად აქვს ამ საქმეში და რა მოწმე გამოჩნდა ისიც არ იცის. დონაძემ და არც ვლაპარაკობს. აი სურპრიზ რომ მოუწყებენ სასამართლოში. მე ბერს ვეღარ ილაპარაკებს რა. ანუ ამ მოწმეზე ხარ გვეთქვი. რა თქმა უნდა ის რა უნდა თქვა რომ მე ის ააფეთქონ სადმე ნახავს სურპრიზები ელოდება მიქაძეს და დონაძეს თვითონ ნახავს ის ურჩევნია ოქროაშვილთან რო ავიდა და არ მინდა ხა რო თქვა ზუსტად ის მოწმე ამას ადასტურებს როგორ ამონტაჟებდა ის რა ქვია კასეტას რომელიც აჩვენა მან და ეს კასეტა რომელიც მან აჩვენა 10 წელი მე ვიძახდი დონაძეს აქ მეთქი რა და დიახ და ნახავს და იმასაც გეტყვით სახელს დაგვაც არ ვიძახი დონაძესთან მუშაობდა ის კაცი ის ადამიანი თავის წყურით რომ მოусმინა ოქროაშვილმა რო დაურეკა და ავიდა ზემოთ და ყველა დაიტყობა დონაძემ და მონტაჟი დაიწყო ოქროაშვილმა რო ჩამოვიდა იქ ილაპარაკოს მე სასამართლოზე იქ მე მოსამართლე არა ვარ და დონაძეს საქართველოში სიბინძური არ მოხდარა გარეული რო არ იყოს იმაში თქვენ ძალიან კარგად ჯვანიასკვლების დროს ექსპერტს როგორ დაძდებდა უკარო რამე არ წამოსცენოდა ოქროშვილი ახსენეთ და ამ საქმეში არ ფიგურირებს ასეთ ოქროშვილი თქვენ მას მიმართած კონდეთ პრეტენზიები თუ არ ხდება ოქროშვილი რო არ დიახ ოქროშვილი რო არ ფიგურირებს ოქროშვილი მე პირდაპირ ვიზახი ეს არის ამ თავრობის კისერზე ოქროშვილის გათეთრება როგორ შეიძლება რობაქიძის საქმეზე რო გაათეთრეს იცი თქვენი ტელევიზიაში რო შევარდნენ იქ ფირმაში ომეგა რა ქვია იმას იბერია და ეს რა პულემიოტებით რა ხოხეს ხალხი ოქროშვილი იყო ერთ-ერთი იმათაგანი ვინც ძალადობა დააკანონა ქვეყანაში ძალადობა ეს იყო ერთ-ერთი ფაშისტი და ეს კაცი თვალშუა გაათეთრეს თქვენ ეხლა გჯერა რომ მინისტრის გარეშე ძალიან ვინმე გასცემს ამდენი იარაღი ჩადება თქვენ ეხლა გჯერათ რომ ფირცხალავა რო დაიჭირეს ვანო მერაბიშვილმა არ იცოდა იქ ცეცხლი უნდა გაიხსნათ პრეზიდენტმაც იცოდა და ყველა მიცოდა და დღეს ვანო მერაბიშვილს ამაზე არ ეხებიან მაგიტომ ვიძახი რეჟიმი თუ არ გასამართლდა და თუ ეს რეჟიმი და ქართულმა ხალხმა და უფრო მეტად აი ამასენა ჩამოვიდნენ ევროპელები და იძახიან პოლიტიკური დაჭერება იცი რას გეტყვით პირდაპირ ვამბობ რა მე ის კაცი არა ვარ ხო რუსებს მივტიროდ იმას სააკაშვილს ევროპარლამენტში რო დაიბარებს ვინმე მე ისე არც ის ევროპა მინდა და არც ის ევროპარლამენტი მინდა თუ გინდა სიმართლე გითხრათ ესე იგი ამ კუთხით მიდის ევროპა რომ სააკაშვილისნაირი ფაშისტებს თავზე უსმავს ხელს
მე მაშინ გამაგებინეთ ეთი რა ხდება ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს რა პუტინი იქნება იქ თუ ევროსაბჭოში იმას დაუძახება ხო ჰოლოკოსტის ხო ავტორების ხო და ტოლფასი სწორს იზაღით ეხლა ხო და ეხლა ეს ხალხი ჩამოდის და მე მინდა მივმართო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს პრემიერ-მინისტრს და იმ ხალხს ვისაც ეს ვინც ეს უნდა გააგებინონ ამ ხალხს ვინ არის სააკაშვილი მე ამას წინა თუ თქვი რომ აგერ არის ირაკლი კაკაბაძე აგერა ვარ მე შექმნან 4-5 კაციანი ხუთკაციანი გინდა საბჭო დაარქვან გინდა რაც უნდა ის დაარქვან საერთოდ და ჩვენ წავალ ჩვენ გავაგებინეთ ჩვენ მივუტანთ ოღონდ მოგვიწყონ მაღალ დონეზე ეხვედრები იქ თუ ესენი ვერ მიდიან ესენი რისთვის მიდიან ევროპაში მივიდნენ მე კაი კაფეებში გადავიდნენ კარგად გასუქდნენ ჩამოვიდნენ და იგულავენ ჩამოვიდნენ რით ვერ გააგები ეს 2 წლის განმავლობაში ამერიკას და ევროპას ვინ არის მიხეილ სააკაშვილი არ მუშაობენ კარგად და ისე ხარჯავენ რით ვერ გააგებინეს კაცო რას მოგხარშია სამხალში ამ 2 წელიწად ნახევარი ჯერ კოჰაბიტაციაო მე ისაო მე რას ხარშავენ დღეს კუბლაშვილმა პასუხი არ უნდა აღოს რაც გააკეთა რომ არ შეგვიშვა ზეწოლა არა სასამართლოზე სააკაშვილს ჩვენ მოვუგეთ სასამართლო 2012 წელს 5 კაცს რომ დაგვიჭირეს ჩვენ მოვუგეთ სასამართლო და ამ სასამართლოს მატერიალები არსებობს არა მარტო ჩვენ არა ძალიან ბევრმა მოვუგო სასამართლო დღევანდელი მთავრობა იმას ვერ ახერხებს საგარეო ძებნას არაცხობს ეს ხო აშკარა კონსპირაცია რა ამაგებიეთ კაცს აძლევენ გრიალის საშუალებას მილიარდები აქვს აღებული და ცხადია იგრიალებს აბარა თუ არ გამოაცხადებ ინტერპოლის იმაზე რა სიაში თუ არ ჩასო რა თქმა უნდა გააკეთებს ყველაფერს ჩამოდის ბაქოში ხდება აქედან გადასულ ხალხს აძლევს ფულს ეს ზონდერები ვისი დაფინანსებული გონია თემურ ალასანიას და სააკაშვილის იარაღის ვაჭრობით მოპარული მილიარდებით ფინანსირდება ეს ჯგუფები. ესენიც უნდა გამოვიძიოს. დღეს რასაც ეხლა ჩვენ არ ვიცი ეს ამდენი რამე არ გავამართ. დღეს რასაც აი თქვენ მინდა ჟურნალისტ რასაც დღეს ხდება უკრაინაში რომ მინისტრებს და მინისტრის მოადგილეებს რო ნიშნავენ. რა თუნდა ამას ორჯერ 2-4 ეხლა პრემიერ-მინისტრი რო ვიყო. უკრაინას თუ უნდა სააკაშვილთან და ნაციონალებთან მეგობრობა, იმეგობროს და წაიყვანოს უყველა. თუ საქართველოსთან და ქართულ ხალხთან უნდა მეგობრობა, ამას არ უნდა აკეთებდეს. მე რო დღეს პრემიერ-მინისტრი ვიყო, უკრაინან ელჩი გამოვიწვევდი რა. ელჩი გამოვიწვევდი რა. რო ვიყო, იმიტომ რომ ამ კაცს ამათ უნდათ მიშასთან მეგობრობა და იმეგობროთ მიშასთან. თუ სახელმწიფოს უნდა უნდოდოს სახელმწიფოსთან მეგობრობა და მისხელთან მეგობრობა და არა ვიღაც პიროვნებებთან მეგობრობა რა. და კიდე ამ ევროპელებმა და იმან თავიანთ საქმეს მიხედონ. და შინაურ საქმეებში საქართველოს შინაურ საქმეებში ნუ ერევა ნუ რამენ რა. ნუ ერევა ისე იტალიის პრემიერ-მინისტრს ასამართებენ, ისრაელის პრემიერ-მინისტრს ასამართებენ. კლინტონს რა უქნეს ამერიკაში და რის გამო და ამ კაცმა ყველაფერი გააკეთა, გადაუარა თელ საქართველოს და კიდე ვის რა თუნდა ევროპა ყოფილა ყველაზე თუ გინდა სიმალე კითხა სულ არ ყოფილა ეს ქართველების საქმე. კლინტონს ბლოუჯობი ვერ შერჩა. მაშინ როდესაც ჩემო ბატონო სააკაშვილს ათასობით ადამიანის ყოლობები და გაძარცვა და გაუგებრობა შერჩა. ეს ჩვენი ხელისუფლების ბრალია ევროპაში. გამოდის ბატონი დავითი და იძახის რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ნაციონალური მოძრაობის გადარჩენა. ეს არის სირცხვილი საქართველოს. მე დათოს კარგად ვიცნობ და ძალიან დიდ პატივს ვცემდი და დღესაც მინდა რომ ვცე. მაგრამ როგორ შეიძლება ეს არის სამარცხვინო ქართული პოლიტიკოსების ეს დისაქციები. როდესაც მოხდა დამარცხდა ნაცისტური რეჟიმი გერმანიაში, გერმანელმა ხალხმა ისინი გაასამართლა თვითონ. მოკავშირეებთან ერთად. როდესაც მოხდა იგივე ჩილეში, პერუში, სამხრეთ აფრიკაში, სააკაშვილის მაგვარ რეჟიმები ბევრგან იყო. ყველგან იყო სიმართლის კომისიები, იყო სასამართლო პროცესები და ასე შემდეგ. ჩვენთან არაფერი არ ხდება, გარდა ვაშლის კუნწის სროლისა. და ჩვენ ამ მასხრობას უყურებ და გვამასწრებენ, დაგწინიან, გამოვიდა უტიაშვილი და დაგწინოდა, პირდაპირ დაგწინოდა. რაც გინდათ ისქენითო, მაინც ჩვენ მოვიგებთ. აი ესე გვეუბნება პირდაპირ. ეს არის ტრაგედია ქართველი ერისთვის, ისევე როგორც ტრაგედია იქნებოდა, რომ გერინგი გამოსულიყო ნიურნბერგის პროცესიდან, ასე როგორც უტიაშვილი გამოდის და დაეცინა ყველა ნაციზმის ჰოლოკოსტის მსხვერპლებისთვის. ეთქო მიეფურთხებინა და ეთქო მეწავედი დაცვის თანდაცრებით. პოლიცია იცავდა უტიაშვილს და იამეტრეველი ვაზაგაშვილის და ქალბატონი მანანა ისინი არ შეუშვა არც ერთი მსხვერპლის სოსო არ შეუშვეს იქ. ანუ ახლა ეს არის უბრალოდ ყველანაირი საშინელ მე არ ვიცი უბრალოდ ამას რა დავხო. ეს არის ჩვენი ტრაგედია. ჩვენი ბრალია, ქართველი ერის ბრალია. ნაციზმი დავისვით და ნაციზმს ჯერ კიდევ ვაძლევთ საშუალებას ასაკრძალი პარტია დღეს ყოველდღე ტელევიზორიდან ჭუარ გვასწავლა. აბა ერთი გეკითხებთ, აი ჟურნალისტები ხართ, ვის მხარეზეს გიდათ, იმას მხარეს ხართ არა. ზღვაში ყავთ გაყვანილი ხალხი და მოკლული. გეკითხებით რა, ახლა ნაცნობები რო გამოდიან და გაუხსნელ საქმეებზე რო საუბრებენ. ცინდელიან სად არის?
მამა და შვილი რო იყვნენ და მამას შვილი წაართვეს, წაიყვანეს და აღარც მყარი, აღარც ოცხალი. სად არის სინდელია? უსინდისო ხალხი არიან რა. რა უნდა ვილაპარაკო? ამას რო ადამიანი ვერ დაინახავს, რომ რა ხდებოდა მაშინ და ამას რო არ მიცემს, აი არ იტყვის, აი სრულყოფილად, ობიექტურად ადამიანები არ საუბრობენ. გამოდი ნაციონალური, იცი რა ეს პოლიტიკური, რა პოლიტიკური, დიახ პოლიტიკური დამნაშავეები ხარ და გიჭერენ პოლიტიკურ, თუ გინდა მაგასაც ვიტყვი რა. პოლიტიკოსები იყავით და პოლიტიკური დამნაშავეები ჩაიდინეთ და თუ გინდა მაგაზეც დასაჭერები არის. პირდაპირ უნდა ვთქვა, ეხლა პინოჩეტი არ იყო პოლიტიკური პროცესი. პინოჩეტი, ფუხიმორი, გერინგი, ნაცისტური პარტია, აპარტეიდის რეჟიმი, მარკოსი, კენიის დიქტატორი, იდი ამინი, სააკაშვილის კოლეგები იყო, ხოდა. იმათი პროცესები პოლიტიკური არ იყო, რა თქმა უნდა პოლიტიკური იყო. ბილ კლინტონის იმპიჩმენტი გოუჯობზე. 20 კილო დაიკრო კაცმა 20 გაუკეთეს იმპიჩმენტი. და რა უკნეს? ათრეს ყურით სასამართლოში არც რა. იმპიჩმენტი გაუკეთეს ამერიკის პრეზიდენტს. და ჩვენთან ეხლას თურმე სააკაშვილი რომელმაც დაგხოცა და გვაწამა და ციხეში ვიყავით ნახევარი საქართველოს ლექსების კითხვის გულისთვის იჭერდნენ ხალხს და კლავდნენ ბუტასავით სრულიად უდანაშაულო ადამიანებს. ეს ტერორისტული ნაცისტური რეჟიმი დღეს ჭკუას გვასწავლის ყველა ტელეარხიდან და პირდაპირ თქვა ეგრე რა თქმა უნდა ეხლა ტელეარხს ვერ გამტყუნებ ამაში იმიტომ რომ ნუ ეს მიჩნეულია თანამდებობა აქვს პოზიცია აქვს ფული აქვს ყველაფერი აქვს და ახლა როგორ მედიას ვერაფერს ვერ გამტყუნებ ისინი თავრობა არის პირველ რიგში ამაში პასუხისმგებელი როდესაც შენთან გებელსი და გერინგი ცოცხალი დადის და ჭკუას გასწავლის ისინი რომ გაეჩერებენ ისინი ციგნებს გააკეთებენ და იქნებოდა გერმანია დღემდე ფაშისტური სახელმწიფო სააკაშვილმა ამდენი ტერიტორიები რო დაკარგა და გამოაცხადებია სახელმწიფო. კენედი კუბის გამო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გადაწყვიტა საიდუმლოს და მოეშორება სააკაშვილის და პრეზიდენტი თვითონ და სახელმწიფოს ეყნებოდა საიდუმლო სამსახურებს მოშორებული. მით უმეტეს კუბა არ იყო არც ერთი შტატი ამერიკის შეერთებული შტატები, იმის რა ქვია. მაგრამ ვინაიდან იქ რუსები დაждდნენ და რაკეტების განლაგება უნდოდა საიშროება ელოდებოდა, ჩვენ ახლა იგოეთთან საიშროება არ გველოდება, რომ შემოიყვანა სააკაშვილმა აქამდე კოდორზე ერთი ტყვი არ გავარდნილა, ისე ჩააბარეს, კაი, ხო, ოსეთის რომ კოდორი რაღა იყო. ასეთ ადამიანებს თვითონ სახელმწიფო უვლის, მაგრამ ჩვენ ხო არა ვართ, ჩვენი ქვეყნის ბატონ პატრონები არა ვართ. მოვა სააკაშვილისნაირი ბოდიში ამ სწორად დორბლიანი. კენედი სააკაშვილს აი მაკაცის ერთი მაინტერესებს ნორმალური და 100 არული მოწონდათ, 100 საქციელი მოწონდათ, რამე ქონდა ნორმალური მაკაც საერთოდ. ეს ავანტყოფი შემოეპარა ქართულებს და ჩაატარა ავანტყოფი და კიდე უნდა ახლა მოbrunდეს რომელი ამერიკის პრეზიდენტი გინახიათ რომ მოვიდა კონსტიტუციურად ორჯერ აერჩიეს და მე მოbrunებულ ამას სულ უნდა რომ იყოს ვინ არის ბაგრატიონი თუ ვინ არის რა არ შეიძლება დაანებოს ამ საქართველოს თავი